ახალმოწამენი და აღმსარებელნი. ასეთია წიგნის სათაური, რომელიც საბჭოთა პერიოდში რეპრესირებულ სასულიერო პირების ცხოვრებას ეხება. ისტორიები გაცილებით შემზარავია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია და არც ისე შორეული წარსულიდანაა, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. ისინი ჩვენი თაობის დიდი ბებიები და ბაბუები არიან. მათგან ყურადღების მიპყრობა ახალი ენერგიის წყაროს აჩენს. დამატებით განზომილებებს ხსნის საკუთარ თავშიც. ყველა ქართველმა იცის, რომ ეს ქვეყანა უბრალო ადამიანების თავგანწირვებმა მოიყვანა აქამდე. როგორც შეშა ცეცხლში წვავს თავის სხეულს, მაგრამ ათბობს და ანათებს გარშემომყოფებს. ასეთია თავგანწირვის ძალაც. მათი სასწაულიდან ბევრი რამ გვაქვს სასწაული. ჩვენი მეგზური წიგნის ერთ-ერთი ავტორი, ლუარსაბ ტოგონიძე იქნება. ამბროსი ხელაია დააპატიმრეს კათოლიკოს-პატრიარქი საკათოლიკოსო საბჭოს წევრებთან და ჩასვეს ციხეში. მაშინ სავსე იყო მეტეხის ციხე. მაშინ აი ესე პრესაში ეს აი ნიანგი არის, სადაც კარიკატურები და ეს პასკვილები კეთდება და ითხოვენ არა მხოლოდ ამ დასჯას სასულიერო პირების, არამედ ვინც ადვოკატები, ვინც იცავს იმათსას და არის მერე გამოდიან სხვადასხვა ჯგუფები, ვინც გმობს და ესე იგი საშინელ ანტირელიგიურ მთელ კომპანიად იქცა ეს რა, რომ ესე იგი გამოეყვანათ სასულიერო პირები როგორც მტაცებლები, როგორც ესე იგი ხდებოდა დემონიზაცია. კათოლიკოს-პატრიარქი ვერ გაბედეს, რომ დაეხვრიტათ და სასჯელი მიუსაჯეს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელა წარმოიდგინე რამხელა როგორი ის იქნებოდა ნებისმიერი სასულიერო პირისთვის, როგორი მძიმე ამბავი, რომ თუ კათოლიკოს-პატრიარქი დაცული არ არის და ცრუ ბრალდებით შეუძლიათ მას სიკვდილი მიუსაჯონ ან ასე ვთქვათ ესეთი წლები, ესე იგი ვინ დაიცავდა უბრალო მღვდელს. ჩვენი მცდელობა არის, რომ მივიწყებული სახელები, ეხლა ამბროსი ხელაია ასე თუ ისე ყველა იცის, შეიძლება რაღაც დეტალები არ იცოდნენ მასზე, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც აი ამ კვლევის დროს გავიცანით ჩვენ. ერთ-ერთი რაჭველი სასულიერო პირია გვარად კობერიძე, რომელზეც თითქმის არაფერი არ ვიცით, გარდა იმისა, რომ იქ განჩინებაში წერია, რომ აცხადებს, რომ არასოდეს არ მიატოვებს ღვთისმსახურებას, რაც არ უნდა დავმართოთ. და აწერია მერე იქ წითელი პასტი, რასტრელიაც ეს რა არის პირადი ქონება, მისი კონფისკაცია ხდებოდა. მე-19 მე-20-ეს მიჯნას საქართველოსთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი არის რა ჩემი აზრით რა, იმაში როცა ილია არის და სხვა ერის მამები, როცა ეს იდეოლოგია ყალიბდებოდა. აი თითქოს ვიცით ამ მთავარ ფიგურებზე რაღაცეები, ან იგივე სკოლიდან და არა მარტო სკოლიდან, მაგრამ აი რაღაც ეს ერთი შეხედვით ძალიან რიგით ჩვეულებრივ ადამიანებზე ძალიან ცოტა რამე თუ ვიცით და ერთ-ერთ მღვდელზე აქ რო უკითხულობდი დეკანოზზე, ესეთი ამბავი იყო ქისტი ყოფილა და მათე ალბუთაშვილი. მათე ალბუთაშვილი და ვაჟა ფშაველას მითითებით დაუწყია ქისტური ტრადიციების შესწავლა, ასე ვთქვათ რა. და აი მაშინ დავფიქრდი მაგაზე, რომ აი ამ მთავარი ფიგურების მიღმა იყვნენ სხვადასხვა ფიგურები, რომლებზეც აი ეს მთავარი ფიგურები შეიძლება იდგნენ და რაღაც საყრდენიც კი იყო რა, იგივე რა ამ. ჩვენ ხშირად გვავიწყდება, ვნატრობთ ლიდერს, ვნატრობთ, რომ აი ეხლა ილია რო ყოფილიყო, მაგრამ ვერ იქნება ილია თუ არ არის საზოგადოება. აი თუნდაც ის ფაქტი ბანკის დაარსების, რომელიც ილია ჭავჭავაძემ ითავა, ან გაზეთ ივერიის დაარსების, იქ ხალხი უამრავი ადამიანი იყო ჩართული, როგორც კორესპონდენტები, რომლებიც ამას წერდნენ იმ გასაჭირზე. შემდგომ სასულიერო პირები. ხო, თუნდაც აი ეხლა წერილებს აქვეყნებდნენ ივერიაში და ბევრი სასულიერო პირი ილიას ესეთი იდეებით, თავისუფლების იდეებით აღფრთოვანებული, ბევრმა მიაშურა სხვადასხვა პროვინციებს, სადაც გასაჭირი იყო. და სასულიერო პირი არა მხოლოდ ითავსებდა უშუალოდ ღვთისმსახურებას, არამედ ხშირად გვევლინებოდა როგორც განმანათლებელი. გამოღვიძება, რაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო და ამას სათავეში ჩაუდგა ილია ჭავჭავაძე, აი ეს გავრცელდა შემდგომ ძალიან ბევრ ადამიანზე. იმიტომ რომ სათავეში თვითონ ილიას იდეები იყო სრულიად სამართლიანი. ის იმპერიალისტური ეპოქა, რომელიც უქადდა და პრაქტიკულად უკვე უპირებდა ჩვენ ერს გადაშენებას და გარუსებას, ილიამ და მასთან ერთად იმ დასმა, როგორც სასულიერო ასე საერო, მოახერხა, რომ აი ამ საშინელი განზრახვისთვის ხელი შეეხშო. აი ეხლა რაღაცნაირად მივედით იმ კითხვაზე, რა კითხვაც მქონდა რა, ძალიან საინტერესოა, როგორი კონტექსტი არის სასულიერო პირების ცხოვრება მე-19 საუკუნის ბოლოს და ეს გარდამავალი პერიოდი, როდესაც იცვლება რეჟიმი, რა ცხოვრებას გადიან ისინი და რასთან უწევთ შეხება. ამ პერიოდს საერთოდ ჩვენ არ გვაკვდა ღირსეული მღვდელმთავრები, თუნდაც რაც ღირს დავასახელოთ გაბრიელ ეპისკოპოსი ქიქოძე, იმერეთის ეპისკოპოსი, რომელიც წმინდანად არის შერაცხული, ალექსანდრე ოქროპირიძე, რომელიც ასევე წმინდანად არის შერაცხული. ეს იყო ხალხი ფაქტიურად ილია ჭავჭავაძის თანამოაზრეები, მოძღვრები და ეს ადამიანები, რომელთაც უარი თქვეს მხოლოდ იმ პრივილეგიებზე, რასაც რუსეთის წმინდა სინოდი და რუსეთის იმპერია მათ აძლევდა, საკმაოდ მღვდელმთავარს საკმაოდ დიდი შემოსავალი ჰქონდა, ამაზე უარი თქვეს და რისკის ფასად ამის დაკარგვის კეთილდღეობის ისინი ავრცელებდნენ როგორც ჭეშმარიტ ქრისტიანულ სწავლებას, ასევე მის გაგრძელებას ერის უფლებას, რომ საკუთარ ენაზე ილოცოს, იმსახუროს, მოუაროს თავისი წმინდეებს. თქვენ იცით, რომ რუსეთმა ეს მოხდა ესე, რომ სრულიად გაუგებარი იყო მათთვის ჩვენი საეკლესიო ენა, გალობა, არქიტექტურა და საბედნიეროდ გამოჩნდა როგორც სასულიერო დასში, ასევე საერო დასში, როგორც მწერლები, მოღვაწეები, უბრალო მუშაკები, მასწავლებლები, ესენი იყვნენ აღფრთოვანებული ამ იდეით, ქართული ენის წერა-კითხვის გავრცელებით, გადარჩენით. ილია ჭავჭავაძემ თქვა, რომ დღეს ჩვენი ხმალი არის კალამი. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში სასულიერო სემინარია და ის ინსტიტუციური რელიგია და ეკლესია, რომელზეც გავლენა აქვს, ასე ვთქვათ, რუსულ საეპისკოპოსოს, მეტნაკლებად არის სისტემის დაქვემდებარებაში, სადაც ადამიანები უმზერენ ძალიან დიდ ჩაგვრას და უსამართლობას და გარკვეულწილად ეს ჩაგვრა და უსამართლობა მთლიანად სარწმუნოების წინააღმდეგ რაღაც განწყობებსაც ქმნის საზოგადოებაში, ხო? ძალიან კარგად ჩამოვაყალიბეთ. და რომელიც შეიძლება ამ განწყობების შურისძიება იყოს მერე აბსოლუტურად სრულიად განურჩევლად ადამიანის შინაგანი მდგომარეობისა, თუ აცვი ანაფორა, ესე იგი ესეც იმ უსამართლობის წევრი არის და მე აღარ მაინტერესებს, ხო? სინოდი დაქვემდებარებული იყო სახელმწიფოს, იყო ობერპროკურორი, რომელიც ფაქტიურად მართავდა წმინდა სინოდს, მისი გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რაც გააჩნდა იმპერიას ზრახვები, მიზნები, ეკლესიაც ამის სამსახურში იყო. ეს არის ძალზედ საშინელი, ასე ვთქვათ, და ანტიქრისტიანული, მე ვიტყოდი, სისტემა, როდესაც იმპერია თავის სამსახურში აყენებს ეკლესიას. ეკლესია, რომელიც უნდა იყოს ყველასთვის, დამაშვრალისთვის, ღარიბისთვის, ტანჯულისთვის შვება, ამ შემთხვევაში მოძალადის თანამოაზრე და თავად ხდება მოძალადე. იქ უკვე რწმენის ადგილი აღარ რჩება. მათ ეს ჩანაწერებს რო ვკითხულობდი, ესეთ რამეს ამბობს, რომ იქ ვერ მოახერხა, უფრო სწორად შუღლი იყო ფშავ-თუშეთში ოსებსა და ქისტებს შორის და მერე ზუსტად მაგიტომ რომ ეს ქისტი იყო, იქ აუმხედრდნენ ადგილობრივები, რომელსაც ეს ადამიანიც იდეაში რაღაცა სკოლაში ასწავლიდა სხვადასხვა რაღაცებს თან სრულიად უსასყიდლოდ, ხო, მაგრამ აი ხალხის მხრიდანაც თითქოს. არის ეგ მომენტი, რომ ვერ დანახვა, ვერ დაფასება და რაღაც მომენტი რო ჩავარდა, შურის ძიება იწყება მაშინ, ასე ვთქვათ. ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ისტორიული რეალობა, რა ხდება ამ დროს. არა მხოლოდ საქართველოს, ვთქვათ, წამყვან ქალაქებში, არამედ მთაში. ზოგადად იმ იმპერიის ნაწილი, საერთოდ დალხინებული ჩვენ არც ყოფილვართ ეხლა, თუ არ ჩავთვლით იმ მცირე პერიოდს, რომელსაც ოქროს ხანას უწოდებთ, ყოველთვის გაჭირვებული იყო საზოგადოება, მაგრამ ამ პერიოდში უკვე ამას ერთვის ძალიან არასწორი ეკონომიური პოლიტიკა და ხალხი ზოგადად მაინც ტანჯული და გაუნათლებელია. ხშირად მაგალითად მე ვიცი სვანეთში, როდესაც აგზავნიდნენ მასწავლებელს მღვდელსაც კი, ისინი თვლიდნენ, რომ ეს იყო ასე ვთქვათ გარუსების, ანუ იმპერიალისტური, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ხრიკი. ილია ჭავჭავაძე, აი წარმოიდგინეთ კაცმა, რომელსაც ფაქტიურად არც ევალებოდა, მოახერხა, როგორც ჩანს, დაინახა ამ საზოგადოებაში ის მუხტი, დაინახა ის პოტენციალი განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში და მოახერხა ამ ხალხის იდეის გარშემო შეკრება. წარმოიდგინეთ ილიას გენიალური აზროვნება, მიუწვდომელი ჩემთვის. აი დღესაც კი რამდენი წელი გავიდა ხო, 160, 170 მისი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის დაწყებიდან და აი იმ სტატიას კითხულობ და ფაქტიურად აი ამ რამდენ თაობას გაუძლო, რამდენი რამ შეიცვალა აზროვნებაში იმ პერიოდში. და აი ესეთი ასე ვთქვათ, უიარაღო ბრძოლით ილია ჭავჭავაძემ მოახდინა გავლენა ბევრ ადამიანზე. აი ამ ხელა მუშაობის დროს ამდენ არქივს გაეცანი, რამე ხო არ იყო ისეთი, რაც შენთვის ძალიან ემოციურად დაგამახსოვრდა, ხო არ შეგიძლია ეხლა გაგვიზიარო? ჩემთვის მაგალითად უსაყვარლესი წმინდანია იღუმენი ექვთიმე კერესელიძე. სრულიად უბრალო რაჭველი ბიჭი, რომელიც ჩამოვიდა თბილისში სარჩო საძიებლად და ჩაერთო ისეთ საქმეში, რომელმაც ჩვენი მუსიკალური კულტურის დიდი ნაწილი გადაარჩინა საეკლესიო საგალობლების. როდესაც უკვე მე-19 საუკუნის შუა წლებში თვალსაჩინო გახდა, რომ ის ძველი ბერები, რომელთაც ზეპირად იცოდნენ უამრავი საგალობელი, ნელ-ნელა მიდიოდნენ და შესაბამის ღირსეულ მოწაფეს ვერ ტოვებდნენ, ჩვენ თვალწინ იკარგებოდა კულტურა. წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ არ იყო საშუალება ამის ჩაწერისა. მაშინ გამოინახა, ასე ვთქვათ, და დაიწყეს ძიება საშუალებისა, როგორ შეიძლება ჩაიწეროს ჩვენი საგალობლები. კერესელიძე მაშინ სულ ახალგაზრდა იყო ეს რო დაიწყო, მაგრამ მოხვდა მისი ერთ-ერთი კარგი მეგობარი მაქსიმე შარაძე, რომელიც სხვათა შორის ილია ჭავჭავაძეს მსახურობდა. მათ ჰქონდათ არა მხოლოდ მუსიკალური, ასე ვთქვათ, კულტურის გადარჩენის ამბიცია, არამედ ზოგადად უნდოდათ, რომ ქართულ ენაზე ბევრი წიგნი დაბეჭდილიყო საეკლესიო ხასიათის, რომ ხალხში გავრცელებულიყო. გახდნენ მესტამბეები, შეიძინეს სტამბა. სტამბა ურთულესი საქმე იყო. ძველ სტამბაზე განსაკუთრებით მაგ პერიოდის ეს იყო შრიფტები, რომელიც უკუღმა იყო ტყვიისგან იჭრებოდა. მესტამბის სამუშაო იყო სარისკო. მტვერი ამ ტყვიისა. ასე ვთქვათ, მძიმე მეტალი ფილტვებში და თითქმის ბევრი მეგობარი მათი და თანამშრომელი ამით გარდაიცვალა და ივერია მათ სტამბაში იბეჭდებოდა და ის მათ მერე გაიცნეს ფილიმონ ქორიძე. ფილიმონ ქორიძე იყო ძალიან ცნობილი მომღერალი, რომელიც ლა სკალას სცენაზე იყო პეტერბურგში. ეს იყო, ასე ვთქვათ, იმ პერიოდისთვის ძალიან ცნობილი ერთ-ერთი გამორჩეული მსოფლიო ბანი. აიღო თავის თავზე, რადგან მას მუსიკალური განათლება ჰქონდა, რომ ჩაეწერა ეს საგალობლები. და სწორედ აი ამ ძალისხმევით, ამ გაერთიანებით აქ ჩართული იყო გაბრიელ ეპისკოპოსიც, ალექსანდრე ოქროპირიძე ეპისკოპოსი, ძალიან ბევრი ადამიანი. ფილიმონ ქორიძემ წლების მანძილზე ჯერ აღმოსავლეთ საქართველოში და გელათში, შემდგომ გურიაში ფაქტიურად მიუძღვნა მთელი სიცოცხლე ამას. თავის კარიერა სრულიად გადაზდა და დაივიწყა თან როდესაც პიკში იყო წარმატების და თავისუფლად შეეძლო თბილისში გაეგრძელებია, იმდენად შრომატევადი საქმე ითავა. და ექვთიმე კერესელიძე, რომელსაც ერობაში ან ექვთიმე ბერობის სახელია, ესტატე კერესელიძე მისი მოწაფე იყო. ესტატემაც შეისწავლა სანოტო დამწერლობა და ფაქტიურად იგი გახდა მემკვიდრე ამ ჩანაწერებისა. ნაწილი მცირე გამოიცა თავის დროზე, ალბათ 5-6 კრებული, მაგრამ აი უმთავრესი საგალობლები ჯერ კიდევ ხელნაწერის სახით იყო. გადარჩა ეს საგალობლები? ხო, გადარჩა და სწორედ მისი დამსახურებაა და მისი შრომის. რა მოხდა შემდგომ? გარდაიცვალა ილია ჭავჭავაძე, მაქსიმე შარაძე, ფილიმონ ქორიძე და ექვთიმე კერესელიძეს ფაქტიურად მარტო, აი ესე ამ ერთ კაცს, რომელსაც არც ისეთი შემოსავალი ქონდა, არც ისე იცნობდა საზოგადოება,. დარჩა მას ეს და იგი გაეშურა გელათის მონასტერში, წაიღო ეს ხელნაწერები და შეუდგა ამ ხელნაწერების შესწორებას, გადათეთრებას, დაზუსტებას, დაიხმარა იმ პერიოდში ქუთაისში მოღვაწე ცნობილი მგალობელი რაჟდენ ხუნდაძე დეკანოზი, ასე ვთქვათ, ივლიანე ნიკოლაძე და მოახერხა და დაგვიტოვა ათასობით საგალობელი. ეს ის პერიოდია, როდესაც ყველაფერ საეკლესიოს ანადგურებენ. 20-იანი წლების, ასე ვთქვათ, ეს სისხლიანი ტერორი არის, არ ვიცი, ეს არის სიგიჟე, იმიტომ რომ უამრავი ხელოვნების ნიმუში დაიკარგა და განადგურდა. ექვთიმე კერესელიძემ მოახერხა და ჩამოიტანა მცხეთაში ეს ხელნაწერები და შემდგომ უკვე 30-იან წლებში სახელმწიფო მუზეუმს, რომელსაც იმ პერიოდში ჩვენი ცნობილი მხატვარი შევარდნაძე ხელმძღვანელობდა, მოახერხეს ამ ხელნაწერების დაბინავება. ეს საგალობლები ძირითადად იყო განკუთვნილი დიდი მონასტრებისთვის, არა საერო ტაძრებისთვის, იმიტომ რომ ეს რომ სრულად შესრულდეს ღამის თევით, ალბათ ერთი 8-9 საათი, 10 საათი გაგრძელდება ღვთისმსახურება. ამიტომ ეს განსაკუთრებულად სრულდებოდა განსაკუთრებულ დღესასწაულებზე. ანუ რაღაც ისეთი საგალობლებიც არის, რომელიც შეიძლება არ ვიცოდეთ. არის საგალობლები, რა თქმა უნდა, არის საგალობლები, რომელიც წელიწადში ერთხელ სრულდებოდა მხოლოდ. ამ დღესასწაულებს ხო აქვთ ეს სადღესასწაულო საგალობლები მარხვაში რაც სრულდება, აღდგომაში რაც სრულდება და ასე შემდეგ. ეს არის მუსიკალური საგანძური. რა ბედი ეწია მერე ექვთიმე? ექვთიმე კერესელიძე ომის დროს 1944 წელს გარდაიცვალა, უკვე მარტო იყო, წარმოიდგინეთ, ზედაზენზე. ზედაზენზე არის დასაფლავებული იქ. მანამდე დაითმინა დევნაც, ციხეშიც იყო რაღაც პერიოდი და მაგრამ როგორც ჩანს ესე იყო განგება ღვთის, რომ ეს საგალობლები გადარჩენილიყო და ჯერ კიდევ ელის, ალბათ მე ვიტყვი, რომ ალბათ 2-3%-ით სრულდება დღეს ეკლესიაში. და თან ეს არ არის მხოლოდ ქართული მემკვიდრეობა, საერთოდ ხშირად ჩვენ ესე ამ ჩარჩოებს ვერ ვცილდებით, ეს ჩაკეტილობა მოგვიტანა, დაგვიტოვა, ასე ვთქვათ, სენათა იმპერიამ. ეს არის მსოფლიო კულტურის ნაწილი. და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ არ წარმოვადგენთ, ან ჩვენი წინაპრები არ არიან მარტო ჩვენი. ვინც ამ კულტურას დააფასებს და მოუვლის, ის იქნება შთამომავალი. და ვინც უგულებელყოფს და დაივიწყებს, ის საერთოდ არ არის შთამომავალი. ხო არა, გენეტიკა ხო არაა მთავარი. მე ახლა ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ვინც არ არის ქართული წარმოშობის, მაგრამ აი ბევრად უყვართ და ბევრ შრომას და სიყვარულს დებენ ამაში, ამ საქმის შესწავლაში. თუნდაც ეგეთი ადამიანები ამ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარშიც იყვნენ. ნუ, რა თქმა უნდა, იყვნენ და ჩვენ ხშირად აი რაღაც ძალიან ადრეულ შუა საუკუნეებში ვეძებთ გმირებს და მაგალითებს. აგერ აი ჩვენ გვერდში იყვნენ ადამიანები, რომელთაც მერე საოცარია კიდე უნდა გითხრათ, რომ ექვთიმეს აქ ეს თხოვეს მას მუზეუმში რომ მიიტანა, რომ ეს დაწერო როგორ მოხდა ამ ნოტების, როგორ მოხვდა შენ ხელშიო და აქვს ძალიან საინტერესო ავტობიოგრაფიულია ფაქტიურად ისტორია საეკლესიო გალობის ნოტებზე გადაღებისა და არის ხელნაწერთა ინსტიტუტში. თუ არ წაიკითხავთ, მიდით ნახეთ, თან ერთია რომ მის ნაწერს რო შეეხები. ხო, ეს რაღაცა ისეთი მადლის და ენერგიის მატარებელია და აი იქ წერს თვითონ როგორ მოხვდა მის ხელში, მერე კალიგრაფია აქვს ულამაზესი. აი ერთი გაჩვენოთ როგორი სანოტო ხელნაწერები აქვს დატოვებული. შეხედეთ. ეს არის უზარმაზარი. ეხლა ეს არის წარმოიდგინე აი ამ ხელა წიგნი, უფრო დიდი და ესეა გაფორმებული. თვითონ მხატვარი არ ყოფილა, მაგრამ აი ესე როგორი ის სიყვარული ჩანს და თან რო ნახავ რა პერიოდშია, 20-იან 30-იან წლებში აქვს ეს დაწერილი. და წარმოიდგინე რა ხდებოდა და საიდან ქონდა ამ ადამიანს ესეთი რწმენა და სიმშვიდე, რომ ესე დამჯდარიყო და ესე გამოეხატა ესე სათითაო ნოტი თუ სათითაო გამოსახულება. და ეს იმედს გაძლევს, რომ რაც არ უნდა ქვეყანა დაინგრეს, ხო, ადამიანი თუ ერთგული არის თავის პრინციპის და მას ნამდვილი სიყვარული აქვს, ხო, ყველა დროში შეიძლება გადარჩენა. მაინტერესებს უკვე რა ცხოვრება იწყება სასულიერო პირების ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, რა ეტაპი იწყება უკვე წითელი რევოლუციის მერე, როდესაც ნელა-ნელა საბჭოთა კავშირი იკრებს ძალას. ეგრევე იწყება რეპრესიები თუ ეს ნელი პროცესია, რომელიც შემდეგ პირდაპირ უხეში ძალით, ესე იგი იყვნენ როგორც კომისარები, კომკავშირლები და იყო თვალსაჩინოდ დასჯა, გამასხარავება სასულიერო პირების, წვერის გაკრეჭვა, იყო ყაჩაღური თავდასხმები მონასტრებზე, პირდაპირ ყაჩაღური მკვლელობები. სასულიერო პირების წინაშე დადგა საშინელი, ასე ვთქვათ, არჩევანი. ან უნდა მიეტოვებინათ თავიანთი საქმიანობა და ამას კომუნისტები არ აკმარებდნენ ის, რომ მხოლოდ სახლში წასულიყო და ეკლესიაში აღარ ემსახურა. ბევრი ძალადობით გამოიყვანეს და საჯაროდ უნდა დაეგმოთ, როგორც მიტინგზე, ასევე გაზეთშიც. და გვაქვს ესეთი ამბები, როდესაც წერენ ძალიან ცნობილი და ღირსეული ხალხი, ასე ვთქვათ, წერენ, რომ აი ჩვენ ვატყუებდით ხალხს, რომ ღმერთი არსებობს და სარგებლობით, აი იყო ეს გულსატკენი ამბებია რა, ასე ვთქვათ, უარყოფა. და სხვათა შორის შემდგომ უკვე შედარებით რო შერბილდა უკვე მეორე მსოფლიო ომის მერე მდგომარეობა, ბევრმა მოისურვა დაბრუნება უკვე სასულიერო ხარისხში. და კალისტრატე ცინცაძის დროს, კათოლიკოს პატრიარქ კალისტრატეს დროს განცხადებები შედიოდა, რომ გთხოვთ აღმადგინოთ სასულიერო ხარისხში. და კალისტრატემ ვინც საჯაროდ ან დაწერა ან დაგმო ღმერთი, იმათ აღარ აღუდგინა ხარისხი. მაგრამ ვინც ვთქვათ შიშის გამო მიატოვა და საჯაროდ არ დაუგმია, ისინი გარკვეული ასე ვთქვათ საეკლესიო ეპიტამიის მერე მოხდა მათი აღდგენა. ესეც საინტერესოა თვითონ ეს როგორ ხდება. სხვათა შორის ჩვენ ამ წიგნში შევიტანეთ არა მხოლოდ ის სასულიერო პირები, რომლებმაც ასე ვთქვათ არ მიატოვეს, ხო, აი ეს ხო იყვნენ მათ შორის გმირები, რომელთაც ყველანაირ ზეწოლას გაუძლეს, არამედ ისინიც, ვინც მიატოვა, მაგრამ მაინც დახვრიტეს, იმიტომ რომ ბევრი მაინც აღასრულებდა წესებს, ბევრი მაინც ასე ვთქვათ ცდილობდა და აი აქ ჩანს მერე იქ საინტერესო არის დაკითხვის ოქმები და მათი ასე ვთქვათ რა იყო დახვრეტის მიზეზი? რამდენიმე არის რომელიც არ დაუხრეტიათ, ზოგი დახვრიტეს, ზოგი არ დახვრიტეს. ძალიან ცოტაა, რომელიც არ დაუხრეტიათ და გადაასახლეს. ალბათ აი ამ სრული რაოდენობიდან იქნება ალბათ 7-8%, მაგალითად სახელმწიფო ღალატის მუხლით იჭერდნენ მაგალითად? არა, ამას ერქვა, ხო, ფაქტიურად ესე ამ ხარისხშია, ესე იგი, აგიტაცია, პროპაგანდა საბჭოთა ხელისუფლების დამხობის მიზნით. ფაქტიურად რაღაცა გეგმასავითაც კი იყო ცენტრალურად, რომ აი ამდენი უნდა დახვრეტილიყო, ამდენი თავადაზნაური, აი ეს და აბა ეძებდნენ ხალხს. აი თუნდაც ტირიფონას ველზე რო დახვრიტეს 24 წელს აჯანყების ვითომ დასჯის მიზნით, არ ვიცი ის ვინც იყო ის კომისარი, 24 კაცი უნდა დავხვრიტო, აი ჩემა. ხო და რა შუაში იყო ეხლა? ჯერ ერთი სულ ტყუილობრივ ვიღაცას პენსნე დაუნახეს და შენო მენშევიკი იქნებიო და მოდიოდა ურმით კაცი და გრძელი წვერი ქონდა და შენო დიაკვანი იქნებიო. ამან უთხრა არაო მე შვილი გარდამეცვალე მგლოვიარე ვარო წვერი იმიტომ მაქვო და ის მიაყოლეს, წარმოიდგინეთ. ანუ ესეთი ფაქტები ხდებოდა, აი სრული საერთოდ ამ საერთოდ როდესაც შეცდომას უშვებს ხო გარკვეული სისტემა. თავიდან თითქოს დიდად არ შორდება და მერე გადადის სრულ პარანოიაში და სიგიჟეში. აი ვთქვათ, რაც ნაცისტებს დაემართათ, რომ ცივსისხლიანად შეეძლო ვთქვათ მიცვალებულის ოქროს კბილები თუ თმები, ჯაგრისების აი ხო, ეხლა ეს ხო სულ წარმოუდგენელია ამ პოზიციიდან, მაგრამ როდესაც გარკვეულწილად გამტკიცდები შენ ტყუილში, ხო, მერე არ არსებობს, აი იქ არ აქვს ფსკერი ჯოჯოხეთს. და რაღაც ზღვარზე რო გადახვალ. ხო, არა, მერე უკვე როგორიც არც უყურებდნენ არაფერს რა. აი ხა გამახსენდა როგორი გენიალური ნაწარმოებია ჯაყოს ხიზნები, რომელმაც ბავშვობაში ეგ არქეტიპი, ასე ვთქვათ, აი უტიფარი მოძალადის არქეტიპი ჯაყოს სახით მაინც რაღაც შემოგვინახა ჯავახიშვილმა ცნობიერებაში და ეხლა რაღაცნაირად ეს ჯალათებსაც რო წარმოვიდგენ ხოლმე ზოგჯერ მიდგება ეგეთი ალბათ ესე გახევებული, გაქვავებული, რომელსაც არა აქვს რაღაცა როგორ ვთქვათ, ალბათ უფრო რაღაცა ცხოველური არის ეგ ცნობიერება. რა არის? ესა თუ ის საქციელი დამოკიდებულია ვითარებაზე, ხო? მაგალითად, 1930-იან წლებში ანაფორით ქუჩაში სიარული უტოლდება აი სიცოცხლისთვის რისკს. დღეს იგივე მოვლენა შეიძლება პატივიც იყოს, ხო? და სადაგითმონ და ჭკუა კითხონ. და ამიტომ არის, რომ როცა მშვიდობიანი დრო გვაქვს, ჩვენ მაქსიმალურად ზნეობრივი წინსვლისთვის უნდა გამოვიყენოთ ეს, თორე როგორც კი უკიდურეს აზროვნებას დავამკვიდრებთ, როგორც კი მტრის ხატს ჩამოვაყალიბებთ, ხო, როგორც ქნეს თავადაზნაურობა მტერი, სამღვდელოება მტერი, კულაკები მტერი, აი როცა უკვე შენ ერთი ადამიანი მაინც გაწირე სიკვდილისთვის, ვთქვათ, დაუშვათ ღირსი იყო, დაუშვათ, ხო, მოძალადე ბატონი იყო, რომელმაც მერე უკვე როდესაც ეს განაზოგადე, ჩათვალე, რომ ჩვენ მივდივართ რაღაც საშინელების გზაზე რა. ხო, პრინციპში ამას ისტორია გვასწავლის და ვასწავლ, აგერ არ მოხდა. აგერ მოხდა გუშინ წინ ჩვენს ოჯახში, როდესაც აგერ ქართველმა ქართველის სიკვდილზე ხელი მოაწერა. მაგრამ თან ისტორია იმასაც გვასწავლის, რაც არის ცნობილი ფრაზა, რომ ისტორია გვასწავლის იმას, რომ ისტორიიდან ადამიანები არ ვსწავლობთ არაფერს. აი ამ საინტერესო ფოტოზეც მინდა ვიკითხო. ეს არის საბერძნეთში, ათონის მთაზე გადაღებული და როგორი საინტერესო პორტრეტები არის. კი, ძალიან. იქ სხვათა შორის მე ისე მიყვარს ეს ფოტოები, ეს ძველი რა, ისეთ ხასიათები ინახავენ და საერთოდ ფოტოგრაფია საოცარი გამოგონებაა კაცობრიობის. და იმ პერიოდში რაღაც სიახლეა და ინტენსიურად მიდის. ხო, კულტურა იყო სხვათა შორის გადაღების. საერთოდ საინტერესო ისტორია ათონის მთაზე ქართველების შესახებ და ბრძოლას მონასტერზე უფლების დაბრუნებას მე-19 საუკუნეს ვგულისხმობ. ათონის მთიდან, რომლებიც დაბრუნდნენ, იქ გარკვეული წლები მოღვაწეობდნენ და შემდგომ დაბრუნდნენ საქართველოში და ეს ხალხი, ვინც უცხოეთში გაატარა წლები და ენები იცოდა, გახდნენ ერთ-ერთი პირველი სამიზნე. კომუნისტებს არ უყვარდათ ეს ხალხი და რამოდენიმე ბერი ვიცი და ჩვენ წიგნებში ამ ტომეულებში შედის მათი ცხოვრება, მაგალითად ილია ფანცულა, აი არქიმანდრიტი გიორგი დარჩია, მხოლოდ იმიტომ, რომ აი რაღაც პერიოდი უცხოეთში იყო, თვლიდნენ, რომ ეს არ არის სანდო, ეს არის აგენტი. გიორგიზე რა შემიძლია ვთქვა არქიმანდრიტ გიორგიზე, მან კარგად შეისწავლა ბერძნული ათონის მთაზე ყოფნის დროს. თავად გურული იყო წარმოშობით, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც უკვე სასულიერო პირები ცოტა ნიღა დარჩნენ და მართლა სიცოცხლის რისკის ფასად აგრძელებდნენ მოღვაწეობას, ჩვენთან ძალიან ბევრი პონტოელი ბერძნები იყვნენ, ხო, რომლებიც შემდგომ პერიოდში ემიგრაციაში წავიდნენ, დღეს ძალიან ცოტა დარჩა. სოფლები იყო წალკაში, აჭარაში, ბევრგან. გიორგი ძალიან უყვარდათ და პატიჟებდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ბერძნულად ღვთისმსახურება ძალიან კარგად იცოდა. და სამიზნე გახდა, ესე იგი, სადაც არ წავიდა ერთ პერიოდი წალკის რაიონში მსახურობდა, იქ დაიჭირეს, მერე მოუწია მიტოვება იმ რაიონის, აუკრძალეს იქ დაბრუნება, ჩავიდა ქობულეთთან ახლოს ბერძნული სოფელი იყო, კვირიკე ერქვა. მანდ იყო და ბოლოს 37 წელს დააპატიმრეს. აი აქ არის მისი დევნა და ტანჯვა აღწერილი. არადა ძალიან მოაზროვნე, ცოცხალი და განათლებული კაცი იყო და წარმოიდგინეთ რომ არ ყოფილიყო ეს დევნა, რამდენ რამეს გააკეთებდნენ. აი ეს პავლე ჯაფარიძეც, აი ეს ახალაღკვეცილი ბერია, შემდგომ წილკნელი ეპისკოპოსი გახდა. აი სვეტიცხოველში რო შევდივართ, ხელმარჯვნივ ორი საფლავი ერთ-ერთი მისი არის. ესეც 37 წლის რეპრესიებს. ეს არა, უფრო ადრე. ეს ამბროსი ხელაია რომ დააპატიმრეს. ესე იგი სხვა სასულიერო პირებთან ერთად, ესეც დააპატიმრეს. და ეს იმდენად სანდო და საყვარელი კაცი იყო, რომ ამას ანდეს საგანძურის ქუთაისში გადატანა. რომელიც შემდგომ იპოვეს კომუნისტებმა და გაანადგურეს და ამ პავლე მაშინ არქიმანდრიტი იყო. სვეტიცხოველში მსახურობდა და ამას მერე დაკითხვაზე, როგორც გადმოცემით ვიცით, ელენთა დაუზიანეს ღვიძლი და ასე ვთქვათ ამ ცემის გამო და დიდხანს ვეღარ იცოცხლა მერე. 29 წელს აღესრულა, უკვე ერთ-ერთი ბოლო ფოტოც გვაქვს. აქ სრულიად ახალგაზრდა აღკვეცილია ბერად. ხო და ძალიან საინტერესო ადამიანი იყო პავლე ჯაფარიძე, ყველა კარგად მოიხსენებს ამ. ეხლა ამ ისტორიებში აუცილებლად იქნებოდა რაღაცა ისეთი შემზარავი ფაქტებიც. ემოციურად მძიმე იყო რამდენიმე სასულიერო პირი, რომელთაც აი სრულიად უსამართლოდ მოექცნენ. ძმები კარბელაშვილების ამბავი უკვე მოხუცებულ ასაკში ძმას რომ გამოესარჩლა, ასე ვთქვათ, დაპატიმრებულ ძმას, ასაკოვანი კაცი 70 გაცილებული და ესეც დახვრიტეს მასთან ერთად. ეს დიდი ოჯახია, დიდი გვარი, სადაც ხუთი სასულიერო პირი გაზარდა გრიგოლ კარბელაშვილმა, მათმა მამამ და დედამისმა. და ესენი საოცრად პატრიოტული შემართებით იზრდებოდნენ. აი უფროსი ძმა ფილიმონ კარბელაშვილი, ესეთი გადმოცემა არსებობს ოჯახში და დაწერილიც აქვთ, რომ ესე იგი, როდესაც ილიამ ნიკოლოზ ალექსი მესხიშვილის საშუალებით გაიცნო ფილიმონ კარბელაშვილი, სამთავიში მოღვაწეობდა მაშინ, მის გლახის ნაამბობში მღვდლის სახეთ სწორედ ფილიმონია ნაგულისხმები. შემდგომ უკვე ვასილ კარბელაშვილი იყო როგორც ძველ ხელნაწერების გამომცემელი და გადამრჩენელი, ასევე საეკლესიო გალობის ჩამწერი, მან ნოტები ისწავლა. პოლიექტოს კარბელაშვილი ცნობილი ისტორიკოსი. ჩვენ სრულიად მარტო იმიტომ დაიჩაგრა მის სახელი საბჭოთა პერიოდში, რომ სასულიერო პირი იყო, თორე აი ისეთ ღირსეულ ისტორიკოსების გვერდით შეგვიძლია დავაყენოთ, როგორიც იყო მოსე ჯანაშვილი და. და არაერთი ესეთი თავისთავობის ძალიან ბევრი ნაშრომი აქვს და საბედნიეროდ შემორჩა. პოლიოქტოსის ვაჟი დავითი დახვრიტეს. ესე იგი ვასილ კარბელაშვილის, რომელიც ეპისკოპოსი გახდა, მათი შვილებიც ორი ვაჟი დაუხვრიტეს. წარმოიდგინეთ, ესე იგი რა საშინელი ეპოქაა, რომ ოჯახში ამდენ ადამიანს რო ამოწყვიტავ და მათ მაინც მოახერხეს, რომ მათი გამოცემული ძალიან ბევრი წიგნი შემორჩა, მათი მოძიებული და ჩამოტანილი მუზეუმში, მათ შორის გარეჯიდან და ნათლისმცემლის მონასტრიდან ბევრი წიგნები შემოგრჩა და ესე და ხელისუფლებამ უპასუხა მათი განადგურებით. აი ესეთი მძიმე ამბავია და უსამართლო ამბავი და წარმოიდგინეთ ის ოჯახი როგორი სტრესის ქვეშ იქნებოდა, როდესაც ოჯახის უფროსებს, მარჩენალებს უკლავ რისთვის. მძიმე ამბავია. ასევე უნდა ვთქვა, ცნობილი დიდუბის ეკლესიის წინამძღვარი იყო დეკანოზი იოსებ მირიანაშვილი ძალიან განათლებული წლები ბოდბის მონასტერში მსახურობდა იქ. შემდგომ უკვე გაზარდა საოცარი შვილები და გარდა იმისა, რომ ეს ადამიანი დახვრიტეს, მისი შვილებიც, მისი ვაჟიც და მისი ორი გოგოც დახვრიტეს. წარმოიდგინეთ. ხო. არა, უკვე სტუდენტები იყვნენ და უკვე რამოდენიმე მეცნიერიც კი იყო, ერთ-ერთი მისი შვილი, სხვათა შორის გენეტიკის სფეროში მუშაობდა და იაპონიაში დაიბეჭდა მისი სტატია. აი ესეთი ის არის და როგორც ჩანს მერე უშიშროებამ არასანდოდ ჩათვალა, რომ როგორ მოახერხა იმ პერიოდში იაპონიაში გაგზავნა თავის სტატიის და ასე შემდეგ. კიდევ აგერ მამა დავითის წინამძღვარი ნესტორ მაჭარაშვილი თავის სიძეს, რომელიც მსახურობდა ფინგანში, რაღაც დარღვევები უპოვეს და რო ჩახედეს პირად საქმეს, ნახეს, რომ სიმამრი ყავდა სასულიერო პირი. და სიძეც დახვრიტეს და ეს კაციც მიაყოლეს. აბა რა სამართალზეა ამ ქვეყანაში კიდე კარგად გადავრჩით. კიდე აი მე ხანდახან მიკვირს, რომ აი ქართულად რო ვლაპარაკობთ და ქართულად რო ვწერთ და რო გვემღერება და რაღაცა, კიდევ სასწაული ამბავია, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე ესეთი სისხლიანი ტერორი. ამდენი ინფორმაცია მიიღე, დაამუშავე. ეს რაღაცა გავლენას ალბათ შენზეც მოახდენდა და აი ხო არ შეგიძლია მითხრა რა არის ის, რაც აი ამ ყველაფერმა მოგვწა უკვე შენ როგორც პიროვნებას? ფაქტიურად მთელი საქართველო მაჩუქა ამან. აი ამ წინაპრების ისტორიების შეკრებამ საშუალება მომცა მე რომ დავკავშირდებოდი მათ შთამომავლებს. და დავკავშირებოდი არა როგორც ვთქვათ ვიღაც უცხო, არამედ ადამიანი, რომელმაც მათი ოჯახის ამბები იცის და ხშირად ისეთი დეტალებიც იცის, რომელიც მათ გაუგიათ, მაგრამ არ იცოდნენ. მაგრამ იმის გამო, რომ საარქივო საქმეს და ფოტოებს სრული სიცხადე შემოაქვს, ხო, მათთვისაც მე ვარ თითქოს წარსულიდან გამოგზავნილი ადამიანი. ხო და მე ბევრი ადამიანები გავიცანი და საუკეთესო კუთხით. და ვნახე, რომ საქართველო არის აი ეს ოჯახები, რომლებიც ერთ შეხედვით არაფრით არ გამოირჩევიან, მაგრამ ინახავენ აი რაღაც ენით აუწერელ სიკეთეს და ძალიან დადებით ენერგიას. ამ წარსულის კვლევამ გააფართოვა ჩემი თვალსაწიერი. გააფართოვა ჩემი ცოდნა, გამაცნო ბევრი ადამიანი გამაცნო. არა მხოლოდ ის ადამიანი, ვინც ჩემ დაბადებამდე გარდაიცვალა და მეგობარი გახდა ჩემი, იმიტომ რომ მისი ცხოვრება ფაქტიურად ვიცი, თვალსაჩინოა, მისი განცდები იცი. მერე ხო ვერ მოიტყუება, ხო, ხასიათები ესეთი. და ცხოვრება გაცილებით საინტერესო. საინტერესო, იმიტომ რომ უამრავი მეგობარი მყავს. ეხლა კი დამცინის ბევრი ჩემი მეგობარი, რომ შენ რომ მკვდარი მეგობრები გირჩევი. მკვდრების Facebook-ი გაქვს, მე ვნი. ხო, იმიტომ რომ ისინი არაფერს არ გთხოვენო. ხო, მაგრამ ახლავს რა, აი მაგალითად ძნელია ეხლა ამის გადმოცემა, ეს უნდა განიცადო.